დაკლებს საქართველო 5 და 6 ივნის თბილისში 2015 საორგანიზაციო კომიტეტმა ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის საკოორდინაციო კომისიას უმასპინძლა. მისთვის მიზანი საორგანიზაციო პროცესის მიმდინარეობის ნახვა და შეფასება იყო. დელეგაციამ ყველა სპორტული დარბაზი და სტადიონი დაათვალიერა, სადაც თბილისი 2015 შეჯიბრებები გაიმართება. დელეგაციის წევრები ასევე ვიზიტის დროს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრს და ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტს შეხვდნენ. ჩვენ ჩამოყალიბდით იმაზე, რომ სპორტულ ნაწილში, სპორტული მზადების ნაწილში სწორი გზით მივდივართ, არის შექმნილი სპეციალური საორგანიზაციო სეგმენტები ამა თუ იმ ფედერაციაში კოორდინატორების სახით, რომლებიც უშუალოდ 2015 წლის მზადებაზე აგებენ პასუხს ამა თუ იმ სპორტის სახეობაში. ის რაც ჩვენ წარმოუდგინეთ, ჩვენი გეგმები, წინა საპროექტო სამუშაოები, რომელზეც მთელი ამ პერიოდის მანძილზე ვმუშაობდით, მოწონებული იქნა, იყო რაღაც რჩევები, მითითებები, მაგრამ ტრიანობაში შეუჯდა ცხრავე სპორტის სახეობისთვის ის იმ მიმართულებით ვაგრძელებთ მუშაობას, რაც ჩვენ მიგვაჩნდა სწორად და რაგზასაც ვადექით.